მართალი გაფრთხინდება როგორც ქრისტე და გახსოვთ იოანე მოციქულის სიტყვები, როცა წარდგებით მის წინაშე, ვიხილავთ მას როგორიც ის არის და ჩვენ ვიქნებით ისეთი როგორიც ის არის. Ჩვენ ქრისტეს უნდა დავემსგავსოთ და ეს პროცესი აქ იწყება და აი შეიძლება რომ ამბობთ ხოლმე რომ როცა შენ სულიერად ცხოვრობ, შენი სულიერი ცხოვრების კონტროლს აწარმოებ სოციუმში, ადამიანებთან ურთიერთობებში, დააკვირდით საკუთარ თავს. Ცოტა არის შური, როცა არის ეგოიზმი, როცა არის ბოღმა, როცა არის არადიცლოვნება, როცა არის უპატიებლობა, როცა არის გარყვნილება სხვა ადამიანის მიმართ, როცა ეს ყველაფერი არსებობს. Შენ ქრისტეს თვალებით არ იყურები სამყაროში. ანგარება გული გითხარით და ასე შემდეგ. მზაკრობა, სიცრუე, ხომ სულ არის ეს ჩვენში, ვინ იტყვის რომ არ არის, აბა ჩვენი გული საშინელებებს აკეთებს საერთოდ რა. გულს დააკვირდა, გული გაგისკდება უბრალოდ. რაც გულია ჩვენ ფაქტობრივად ისა ვართ. და სწორედ ეს გულია, რომ არ გვაძლევს საშუალებას ერთი დავინახოთ. და აი მართალი უნდა გაბწყინდეს ვითარცა ქრისტე, როცა უფალი დაბრუნდება. და მე აგძელებს სასუფეველსა. შეიძლება ეთქვა, რომ ღვთის სასუფეველი, შეიძლება ეთქვა, რომ ყოვლადწმინდა სამების სასუფეველი, შეიძლება ეთქვა, რომ ჩემი სასუფეველი, ხო? უფალი ამბობს, გაბწყინდეს სასუფეველსა მამისა მათისას. ხაზგასმით მამას რატო ახსენებს? გვახსენებს. თეოდორე, შენ შვილი უნდა გახდე. თუ შვილი არ გახდები, შენ ვერ გაბწყინდები ვითარცა მზე, მაშინ. აი ეს მაშინ არის ჩვენი მუდმივი მოლოდინის მდგომარეობა, რომელიც უფლის დაბრუნებას ნიშნავს თელის ისავსით, მაგრამ ჩვენ გარდაცვალებასაც გულისხმობს როგორც რაღაც შუალედურ მდგომარეობას. მაშინ ეს არის ადამიანის კონცენტრირებული მდგომარეობა მომავლისკენ და ის მომავალი მაშინ, როცა სასუფეველში გაბწყინდება მართალი ვითარცა ქრისტე, აი ის მომავალი არის წარმართველი ჩვენი ცხოვრებისა. ჩვენ ცხოვრობთ, აი დღევანდელ დღეს, ამაზე ადრეს გითხარით, ამას მაქსიმე აღსარებელი ამბობს. თქვენ დღევანდელ დღეს, თქვენ რასაც დღეს აკეთებთ, როგორების დღეს ხართ. თქვენი დღევანდელი დღე განპირობებული არ არის გუშინდელი დღით. თქვენი დღევანდელი დღე განპირობებულია აი მაშინ, იმ მომავალით. თქვენ აი ეს გწამთ, რაზეც აქ არის საუბარი, რომ მართალი თუ ხარ, უნდა გაბწყინდე ვითარცა ქრისტე. შვილი უნდა იყო ღვთისა, სამეფოში შეხვიდე და აი ეს ყველაფერი ზიარებით. ხდება, ჯერ არ რეალიზებული ხდება. ანუ წინ უსწრებთ, ჩვენ წინ უსწრებთ დროს, როცა ვეზიარებთ.